ყველა ჩემ მოლოდინს გადააჭარბა ის რაც ნახე. Ეს არის ყველაზე ნათელი, ყველაზე ლამაზი, ყველაზე განსაკუთრებული ტაძარი, რომელიც მე სადმე მინახავ სოფლიოში. Აღარ ლაპარაკობ შავი ზღვის პირეთზე. Აქ თეატრი იყო, მაგრამ თეატრი, თეატრს აუშენეთ ძალიან მაგარი შენობა, რომელიც ზუსტად თეატრზეა მორგებული. Და იქ შევადასი უახლოეს კვირეებში. Მაგრამ ის რაც აქ გაკეთდა, ეს არის მეუფეს ძალიან დიდი რუდუნებით და მცდელობით. Თქვენ გახსოვს, რომ პატრიარქმა აკურთხა ამ ტაძრის შენებლობა. Პირველი რაც გავაკეთეთ, პირველ თვეში ჩემი პრეზიდენტობის ამ ტაძრის შენებლობის დაწყება იყო და მე ძალიან მიხარია, რომ ყველაფერი დავასრულეთ როგორც საჭირო იყო.